ადვოკატებისთვისაც გაურკვეველი არის, რატომ არ მოხდა დღეს 4 საათზე ოფიციალურად ბრალის წარდგენა ჯუანშერ ბურჭულაძისთვის ამ წუთებში კლინიკაში ქართული ოცნების თავდაცვის ყოფილი მინისტრის მოსანახულებლად მისი ადვოკატები იმყოფებიან. Როგორც ცნობილი არის, ჯუანშერ ბურჭულაძე თავს დამნაშავედ არ ცნობს და აცხადებს, რომ ბრალი, რომელიც მას წარუდგინეს, არის აბსურდული. საინტერესო არის, ოფიციალურად ბრალის წარდგენა დღეს მოხდება, თუ ხვალისთვის გადაინაცვლებს ეს ყველაფერი და რაც ყველაზე მთავარი არის, რატომ შეფერხდა ეს პროცესი და რატომ გადაიდო ეს ბრალის წარდგენის პროცესი. ქართული ოცნება საკუთარ თავდაცვის ყოფილ მინისტრს მილიონობით ლარს ედავება, საქმე ეხება კორუფციულ დანაშაულს, რომელიც 9-დან 12 წლამდე თავისუფლების აღკვეთას გულისხმობს. ბადა არის 48 საათი ამისთვის მოგეხსენებათ. ეს იწურება ხვალ სადღაც შუადღისას. ბრალდების ხარის გადასაწყვეტია, რომელიც ადროს გადაწყვეტენ ბრალის წარდგენას. არის ტექნიკური პრობლემა, ამის შეთანხმების ამბავი ვერ გეტყვით. ეს მათი გადასაწყვეტია მთლიანად. ჩვენ გამოძიების მიმდინარეობის დროს თუ რამე კითხვა იყო ამ ფაქტთან დაკავშირებით, რაზეც არის ხალხი დაკავებული, ყველა კითხვას გავეცით პასუხი. არა, რა თქმა უნდა, რა აღიარება. იგი უდანაშაულოა, თავს უდანაშაულობს. ვიქნებით მაქსიმალურად ეფექტიანებით და მკაცრებით. სწორედ ეს განცხადება გააკეთა დღეს ირაკლი კობახიძემ ჯუანშერ ბურჭულაძესთან დაკავშირებით, როდესაც მედიამ მას კითხვები დაუსვა და კორუფციასთან ბრძოლის წინააღმდეგ ირაკლი კობახიძემ დღეს კიდევ ერთხელ დაანონსა სიმკაცრე და ეფექტიანობა. კობახიძე აცხადებს, რომ პრევენციული შედეგი უნდა ჰქონდეს მათ შორის იმას, რომ ყოფილი თანამდებობის პირს თუ აქვს ჩადენილი დანაშაული, რასაც ედავებიან თავდაცვის მინისტრს, მოხდეს ამ ყველაფერზე რეაგირება. იმისთვის, რათა ქართული ოცნების ამჟამინდელ წევრებს იგივე ცდუნება არ გაუჩნდეთ, როგორც ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ და ქართული ოცნების ამჟამინდელ წევრებს არ მოუნდეთ ბიუჯეტიდან ფულის მოპარვა, როგორც ჩანს, ამისაც ეშინია ქართულ ოცნებას და კობახიძე მათ შორის პრევენციული მიზნებითაც ხსნის ჯუანშერ ბურჭულაძის დაკავებას. ჩვენ ვინტერესდებით იმით, თუ რა ხდებოდა წარსულში. თუ იყო წარსულში გადასტომები კორუფციის კუთხით, რა თქმა უნდა, ამასაც სჭირდება რეაგირება. პირველ რიგში იმისათვის, რომ მივიღოთ პრევენციის ეფექტი. თუ არ არის, ასე ვთქვათ, მაგალითები, ბუნებრივია ცდუნება რჩება იმისა, რომ რასაც ხელი წაუსწრეს. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დამაზიანებელი ჩვენი ქვეყნისთვის კორუფცია ზოგადად. არის დამაზიანებელი ნებისმიერი სახელმწიფოსთვის და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ მაქსიმალურად ვიზრუნოთ კორუფციის აღმოფხვრას. შესაბამისად, ყველა მიმართულებით ვიქნებით მაქსიმალურად ეფექტიანების და მკაცრებით. ეს არის ერთადერთი პირობი გზა იმისაკენ, რომ ჩვენ მაქსიმალურად აღმოფხვრათ კორუფციას ჩვენს ქვეყანაში. ქართულ ოცნებას უწევს იმის აღიარება, რომ მათი ყოფილი თანამდებობის პირები და მაღალჩინოსნები ბიუჯეტიდან ფულს იპარავდნენ. რომეო მიქაუტაძე პატიმრობაში არის, ჯუანშერ ბურჭულაძეს აპატიმრებენ და არადა ირაკლი კობახიძე აცხადებდა, რომ მათი გუნდის წევრებისთვის წინ ფული რომ ვინმეს დაედო, ხელს არავინ მოკიდებდა. მართალია ირაკლი კობახიძე აქ საპარლამენტო გუნდს გულისხმობდა, თუმცა ჯუანშერ ბურჭულაძეც და სხვა დაკავებული ადამიანებიც მისი გუნდის წევრები იყვნენ. ადვოკატები ამ წუთებშიც იმყოფებიან ჯუანშერ ბურჭულაძესთან და რაც ყველაზე მთავარი არის, საინტერესოა დღეს მოხდება თუ არა ოფიციალურად მისთვის ბრალის წარდგენა.